ისარგებლე, განსაკუთრებული საახალწლო შეთავაზებით ალტაში. შეიძინე ამერიკული ვირპულის ან იტალიური ინდეზიტის საოჯახო ტექნიკა. 300 ლიტრი მოცულობის მაცივრები მშრალი ყინვით. 8 კილოგრამამდე ტევადობის ენერგოეფექტური სარეცხი მანქანები. 14 პერსონაზე გათვლილი ჭურჭლის სარეცხი მანქანა. ან თანამედროვე სამზარეულოს ჩასაშენებელი კომპლექტი. ღუმელი, ხურა, გამწოვი და ისარგებლე სპეციალური საახალწლო ფასდაკლებით. გადაატარე ახალი წელი ახალი ტექნიკით. ალტა.